Ფინიქნებო მომავალი პრემიერი ministra კაბინეტის წევრები ამ საკითხის ირგვლივ კონსულტაციების გამართვას არ დასტურებენ თავად. ბიძინა ივანიშვილმა კი გარცელებულ განცხადებაში აღნიშნა, რომ ახალი პრემიერ-მინისტრი, რომელსაც საკუთარ გუნდსა და საზოგადოებას შესთავაზებს, იქნება საინტერესო პიროვნება, რომელიც დაგისტრებულ მოვალეობას წარმატებით გაართმევს თავს. Ექსპერტები დღეს სავარაუდო კანდიდატურების შესახებ საუბრობენ. Ეკონომიკის ministri გიორგი გვირიკაშვილი, შინაგან საქმეთა ministri ირაკლი ღარიბაშვილი, საგარეო უწყების ხელმძღვანელი მაია ფანჯიგიძე. Ექსპერტები არ გამორიცხავენ იმასაც, რომ პრემიერის პოსტი საზოგადოებისთვის უცნობა. Ახალმა სახემ დაიგავოს. Მიშა ფეიქრიშვილი დეტალებით. Premier-ministris ghia წერილის გამოქვეყნებიდან მეორე დღეს ministrta კაბინეტის წევრები ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებას დატოვოს პრემიერისა და კოალიციის თავმჯდომარის თანამდებობები მსვლავდადებითად აფასებენ. Ამ დროისთვის ცნობილი არ არის, ვინ შეიძლება ჩაანაცვლოს ივანიშვილი პოსტზე. Არც ერთი ministri ამ საკითხზე მიმდინარე რაიმე სახის კონსულტაციების არსებობას არ ადასტურებს. Ეს არის უპრეცედენტო განცხადება, როცა პოლიტიკოსი წინასწარ აცხადებს, რომ ის აპირებს დატოვოს თანამდებობა, მაგრამ მხოლოდ მას შემდეგ, რაც სისტემა იმუშავებს გამართულად. Ასე რომ სკამჩაბუჭებული პრემიერ-მინისტრი არ არის განსხვავებით პრეზიდენტისაგან. პრემიერს აქამდე მცდარი გადაწყვეტილება, რომელიც რაღაცნაირად ავნებდა ქვეყანას და მის განვითარებას, ასეთი გადაწყვეტილება არ მიუღია. შესაბამისად ვფიქრობ, რომ მისი გადაწყვეტილებით მიწის სარგებელი ქვეყანას უფრო ექნება. კონსულტაციები ამასთან დაკავშირებით მიმდინარეობს თუ არა და ვინ იქნება სამომავლოდ ვიცე-პრემიერი, ფაქტობრივად პრემიერი, ამასთან დაკავშირებით სამწუხაროდ ინფორმაციას არ ფლობმე. Ეკონომიკის მინისტრი და ვიცე-პრემიერი, რომელიც ერთ-ერთი ვერსიით მთავრობის მომავალი ხელმძღვანელი შეიძლება გახდეს, დღეს საზოგადოებას მოუწოდებს ივანიშვილის განცხადებას გაგებით მოეკიდოს. ჩვენს გუნდში არის არა ერთი ძალიან ღირსეული ადამიანი და ვინ დასახელდება ამაზე კომენტარის გაკეთება წინასწარ, მე მგონია, რომ არაეთი კურია უბრალოდ. ივანიშვილის თანამდებობიდან და პოლიტიკიდან წასვლამდე კი მინისტრები ახალი მთავრობის ფორმირების შესახებ საუბრობენ. ვინ დარჩება და ვინ შეიძლება იყოს მთავრობაში აუტსაიდერი? მინისტრთა კაბინეტის წევრებს პროგნოზი უჭირთ. ჩემთვის მომავალი პრემიერ-მინისტრის გუნდში დარჩენისთვის არის ორი პირობა. ერთი, რომ მას თავად აინტერესებდეს, ვინც იქნება ჩემთან მუშაობა, ის გარეშეც რა თქმა უნდა ჩვენი თანამშრომლობა ვერ შედგება, და მეორე უკვე არის ჩემი ინტერესი, რომ ვიმუშაო იმ პრემიერ-მინისტრთან, ვინც იქნება ბიძინა ივანიშვილის შემცვლელი. Ჯერ ვადებზე არ არის საუბარი, ჩემი აზრით ძალიან ნაადრევია რაიმე ინსინუაციები კონკრეტულ პირებზეც, მათ შორის მომავალი კაბინეტის ფორმირებაზე. მე რაც შემეხება, მე ძალიან დიდ პატივად მიმაჩნია, რომ ვარ დღეს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი, ვემსახურები ჯარს, ვემსახურები ადამიანებს, ვის ჩვენ ქვეყანას იცავენ, და დარწმუნებული ვარ, რომ ამაზე ღირსეულ საქმეს მე უახლოეს პერიოდში ვერ ვიპოვე. ეს არის ჩემი ამოცანა. ჩემი ნამოღვაწარი, ასე ვთქვათ, შეფასდება და შესაბამისად გამოიტანენ დასკვნას, დარჩება თუ არა თამარი მის პოზიციაზე. Ახალი პრემიერ-მინისტრი, რომელსაც საკუთარ გუნდსა და საზოგადოებას შევთავაზებ, გარწმუნებთ ძალიან საინტერესო პიროვნება იქნება, რომელიც წარმატებით გაართმევს თავს მისთვის დაკისრებულ მოვალეობებს. Თუ გადაწყვეტს რადიოტელეკომპანია იმედი, რომ ჩაატაროს გარკვეული ტოტალიზატორი და სარფიანი პროექტი იქნება მერწმუნეთ. ვინ არის პრემიერის მიერ ნახსენები ძალიან საინტერესო პიროვნება? ექსპერტები ივანიშვილის სავარაუდო შემცვლელზე საუბრობენ. ვისზე გააკეთებს არჩევანს პრემიერი? ეკონომიკური თუ ძალოვანი გუნდიდან? ექსპერტები ასევე არ გამორიცხავენ, რომ არჩევანი საზოგადოებისთვის უცნობ ახალ სახეზე გაკეთდეს. სონს დავდებდი ბატონ გიორგი კვირიკაშვილზე, რადგან მას გააჩნია გამოცდილება თანამშრომლობის ბატონ ივანიშვილთან, ჯერ კიდევ ქართუს ფარგლებში. ბურთი მრგვალია, რო იტყვიან, ვის მიმართ გაგორდება ასეთი არჩევანის ბურთი. ისევე მეურებს ნელი წარმოსადგენია, ასე რომ ნუ გავიკვირვებთ, თუ მაია ფანჯიკიძე გახდება პრემიერ-მინისტრი. მე მგონი, რომ მაინც ირაკლი ღარიბაშვილი იქნება, ვინაიდან თუ კი რამე არ მოწონს დღეს, ესე იგი ჩვენ პრემიერ-მინისტრს, ეს სიტუაცია სტრიქონებს შორის იკითხება მის ყველა განცხადებებში. ეს არის, ესე იგი, მისი გარემოცვა. აი ეს საკადრო სელექცია, ეს აქილევსის ქუსლი დამოუკიდებელი საქართველოს ყველა ხელისუფლების.
Vizina Ivanishvili თანამდებობიდან წასვლის შემთხვევაში მთავრობის შემადგენლობას უფლება მოსილება შეუჩერდება და საკანონმდებლო ორგანოს მისთვის ხელახალი ნდობის გამოცხადება მოუწევს. Პარლამენტის თავმჯდომარემ ამ საკითხზე დღეს დამატებით განმარტება გააკეთა. Premier-ministris gadadgoma, რა თქმა უნდა, საქართველოს კონსტიტუციით იწვევს მთავრობის გადადგომას. Ახალი პრემიერ-მინისტრი იქნება წარმოდგენილი მოქმედი უმრავლესობის მხრიდან, ესაა კონსტიტუციური მოთხოვნა, ესაა ჩვენი პოლიტიკური პროცესი. Უმრავლესობა კოალიცია ქართული ოცნება, რა თქმა უნდა, წარმოადგენს პრემიერ-მინისტრის კანდიდატურას და მერე შეიქმნება მთავრობა. Მთავრობის შექმნა თავიდან არ ნიშნავს ყველა მინისტრის შეცვლას, შესაძლოა იყოს საკადრო ცვლილებებიც. Მოქმედი კანონმდებლობით პრემიერის თანამდებობიდან წასვლის შემთხვევაში მთავრობას უფლებამოსილება უწყდება და პრეზიდენტი საპარლამენტო ფრაქციებთან კონსულტაციების შემდეგ შეარჩევს ახალ კანდიდატურას. Თუ ივანიშვილი პოლიტიკაში კიდევ დიდხანს დარჩება, მოქმედ მთავრობას უფლებამოსილების მოხსნა მაინც მოუწევს. კონსტიტუციის მიხედვით ახალი პრეზიდენტის ფიცის მიღების შემდეგ. Შესაბამისად, მოქმედი მინისტრთა კაბინეტისთვის პარლამენტს ნოემბერში ხელახალი ნდობის გამოცხადება მოუწევს.